აი იმ ადამიანებს რა ამოძრავებთ დღეს ქართველებს, ვინც პრორუსულ პოზიციას იკავებენ? დაახლოებით შეგვიძლია შევადაროთ რაღაცა გაუპატიურებული სინდრომს, რომელსაც სიმპათია აქვს აი ამ მოძალადის მიმართ. მე ხა მაგალითად უნივერსიტეტში ვასწავლი, პროფესორი ვარ უნივერსიტეტისა. თუ ხედავ რომ რამდენად კატასტროფული მდგომარეობა არის საერთო ჩვენს სასწავლო სისტემაში და ძირითადი პრობლემა რა საკვირველია სკოლა პირველ რიგში, იმიტომ სკოლიდან მოდიან ახალგაზრდები სტუდენტები, რომლებსაც ნუ არამხოლოდ ცოდნა არ აქვთ, არამედ უნარჩვევებიც არ აქვთ, როგორ შეიძლება ცოდნა. მე ვიტყოდი, ეს არის სრულად კატასტროფული მდგომარეობა ამ ქვეყანაში, ნამდვილად, რაც განათლებას შეეხება. განათლება ჩემთვის არ არის მართლაც აი რაღაცა გარკვეული საგნის ცოდნა. ეს არის საერთოდ განათლებულობა, რომ ღია ხარ, რომ მიიღო რაღაც ახალი ინფორმაცია და შეგიძლია შენ თვითონ აი ეს ინფორმაცია თქვათ მოიპოვო და გაანალიზო. ჩვენ რაღაცნაირად მივხვდებით იმისა, რომ თითქოს და ერი ვართ, რომელსაც ისტორია ძალიან აინტერესებს, მარტო გმირების ისტორია გვაინტერესებს და არა ვთქვათ ჯალათებისა და არა ვთქვათ კოლაბორატორებისა და ასე შემდეგ. ანუ მტკივნეული და არასასიამოვნოს გახსენების მოყვარული ერი ნამდვილად არა ვართ.